აბა, ხო თვითონ ძალიან ისეთი უცნაური ტიპი ცხოვრება და ადამიანები გვერიგებდნენ მის შესახებ როგორი იყო რეალურად და მან ისეთი რამე დაიბარა, რომ თქვა, რომ მე როცა გამკვირდი, მე როცა ჩემს სახელზე გაიხსნებო, ჩემი სხეული იქნება უხსნელიო. წავა ისეთი რამე თქვა, წავიდა და ყველა მოძებნით, რომ მამა გაბრიელის სხეული უნდა ყოფილიყო უხსნელი. ეს ყველა მის ეცვლით. გაიხსნა მამა გაბრიელის საფლავი და აღმოჩნდა, რომ უხსნელი არის საფლავი. არის ჩური ძვლები და რაღაცა მარტო ფეხის ნაწილზე იყო რაღაც ეს ხორცი დარჩენა. ამა ჩემი ჩური ძვლები იყო დარჩენილი. მამა კირიონია, ვიცი თქვენ მამა კირიონი, ვიცი მამა გაბრიელის შვილი იყო და მაიკასთან რომ რაღაცა თავისფერი რაღაცა იყო, ეს მოხსენით ეს მაიკასთან და რაღაცა ეს თავისფერი და შევინახეთ და ნაწილის მოხდავა. მაგრამ არავის ამ ნაწილზე უბრალოდ არ მიუწევია. არავის ამ ნაწილზე ამდენი სასრულებელი იყო და არავინ არ დაფიქრა რომ აი ეფექტი ეს რა არის, არ გამოიგია თან ეკითხა თქო, არავის არაფერი არ თქოს, გავიდა წლები წარმოიდგინეთ. და ყველას ეს კითხვა ქონდა რომ სადმა ადამიანი არ უნდა უხსნელი ვარ და აგერ მის ხოლმე უხსნელი არის. და აგერ ამოდენიმე თვის წინ აღმოჩნდა რომ თუ ეს არის გული, მამა გაბრიელის. ანუ ეს წარმოიდგინე ეს მე ეს ნაწილი, ეს თავისთვის ეს ნაწილი რაც ნახეს, ეს შეინახეს ზედაკეთებას უთახში იდო. წლების განმავლობაში. და ერთხელ მივიდა ერთ-ერთი ადამიანი, ვინც პაპარათან ყარაფატანგულ დამბოზე სახელის. და მივიდა ეს ადამიანი წარმოიდგინე და დედაოს ოთახში იყო მისული წარმოიდგინე და როცა შეხედა ამას, ამ თქვა რომ ისო რა არის. მოდა ესო მამა გაბრიელი საფუძვდან ამოს. ეს ცოტა გულსროდავსო, გულს აქვს ეგეთი ფორმა. და მან და მან თქვა ეს და იმის შემდეგ აი ეს პატარა ნაწილი წამოიღეს, ეს ნაწილი მეტარეს მე ინსტიტუტო სადაც აიქულებენ ამ ყველაფერს სამყაროში და დადგინდა რომ არის გულის ეს პატარა ნაწილი, მითაცაც ხელი იყო რომ გულის და გულის შორები გულის ნაწილია წარმოიდგინე. მე უცხოჭი გადაიგზავნა, ეგაც დამოწყდა ეს და დღეს მამა გაბრიელის წმინდა ნაწილებთან ეს გული დევს წარმოიდგინე და აი როგორ ხალხეთა ხო შეიძლება და ეს იმ დღესვე გარკვეული იყო ხოლმე მარტივეს იყო რომ დაედგინეთ რომ ეს ის გულია და გაერკვა. არა, რამაა საკუთარეთა როგორც ყოველთვის მალავდა ეს საკუთარეთავს, დაუმალა ყველას ეს მდგომარეობა და ყველაზე ძვირფასი რაც ადამიანს გააჩნია აი გულის თვალი. ვითაც მამა გაბრიელი იხედებოდა, ვითაც მამა გაბრიელი ვიხურებდა ყველას ჩვენს ამ თავის გულის თვალი, აი ეს გული დატოვა მან უხსნელად და შეიძლება ხო უცნობ ეს გული და დღეს აღარ ყველა საშუალება გაქვს რომ ვიახოთ ამ გულს და ერთ